გაიცანით სიცილიელი მსახიობი და რეჟისორი ემა დანტე. ეს ყველაფერი მისი თეატრიდან ფრაგმენტები. ემა დანტე გახლავთ რეჟისორი, რომელმაც შექმნა ფაქტობრივად თვითმყოფადი სოციალური თეატრი, თანამედროვე იტალიური თეატრის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფიგურა, რომელიც მაყურებელს თავაზობს სოციალურ და არა პოლიტიკურ თეატრს. მე არ ვაკეთებ პოლიტიკურ თეატრს, იმიტომ რომ არ ვლაპარაკობ ბერლუსკონისა და მის დანაშაულებებზე, თუმცა ჩემს დადგმებში ყოველთვის ვიყენებ სოციალურ საჩივრებს, ამბობს თავად ემა დანტე. მის სპექტაკლებში ნაჩვენებია ისტორიები ოჯახებზე, მაგრამ არ არის მინიშნება სახელმწიფოზე. აღწერილია ცალ-ცალკე და ზოგადად ადამიანების ყოველდღიური ცხოვრება და მათი ძალისხმევა გადარჩენისთვის. დროსა და სივრცეში, სადაც ძალიან პატარა ადგილი რჩება სიყვარულისთვის, მაგრამ დიდი დოზით არის ზალადობა და ცხოველური სისასტიკე. აქ არ არსებობს კათარზისი. ტკივილი რჩება ფარული, შიგნით და გადაეცემა მაყურებელს. ემა დანტემ თავისი ერთ-ერთი გახმაურებული დადგმისთვის ბიზეს კარმენი აირჩია პირველი ოპერის მომღერალი ქალი ანიტა რაჭველიშვილი, რომელიც დღეს ჩვენი სტუმარია დილამშვიდობის. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობ თქვენ მოწვევისთვის. ანიტა, ძალიან მიხარია რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი, როგორც იქნა ესე იგი ჩამოხვედით თუ არა მოხდა ჩვენი შეხვედრა უკვე სტუდიაში. კარმენი ვახსენეთ ჩვენ, ფაქტობრივად შეიძლება ითქვას თუ არა, რომ ეს არის თქვენი სავიზიტო ბარათი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რომელმაც და კონკრეტულად ემა დანტე, რომელიც მე მინახავს მისი სპექტაკლები, ვიცნობი მსახიობებს, რომლებსაც მათთან უმუშავიათ, ეს არის სცენისტი ირანი, შეიძლება ესე ითქვას, რომ საშინელ მდგომარეობაში აგდებს მსახიობებს. რა სიტყვით მის თეატრზე, თანამედროვე თეატრი, როგორც ასეთი. მე პირადად წარმოუდგენლად მიყვარს ემას თეატრი, იმიტომ რომ იმდენი ემოცია, იმდენი რეალიზმია ემას ნამუშევარში, იმდენი სინამდვილეა ემას ნამუშევარში, თუნდაც იტალიური ყოფადობის სინამდვილე, პოლიტიკური სინამდვილე, თუმცა ის ამბობს, როგორც თქვენ თქვით, რომ ის პოლიტიკაზე არ საუბრობს. იმდენად არის ეს ყველაფერი გამოხატული, სოციალური და პოლიტიკური პრობლემები თვითონ ქვეყნის და იმდენად რეალურია, მტკივნეულია, რომ მის სპექტაკლებს რომ უყურებ, ფიზიკურად გტკივა და ყოველთვის ძალიან მიყვარდა მის სპექტაკლებზე, ამიტომ დასწრება და ოპერაში სამწუხაროდ მინდა ვთქვა, რომ ძალიან შეიზღუდა მისი ეს შესაძლებლობები ფიზიკურად ამ ტკივილის გამოხატვის, იმიტომ რომ მაინც ოპერის მომღერალი შეზღუდულია მოძრაობებში, შეზღუდულია გარკვეული ტიპის ოპერის მომღერლები არიან შეზღუდულები. თუმცა მისი კარმენი ლასკალაში 2009 წლის ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ეს ფრაგმენტი პარალელურად. მისი კარმენი იყო წარმოუდგენლად გენიალური ნამუშევარი ჩემი აზრით. აბსოლუტურად განსხვავებული იმ სტანდარტებისგან, რასაც მიშვეულები ვართ ჩვენ ზოგადად კარმენის ყურებისას. ეს არ იყო ფლამენკო, ეს არ იყო უბრალოდ ბოშაქალების გართობა სცენაზე, ეს იყო სინამდვილე რეალობა, ეს იყო აღვირახსნილობა სცენაზე, ეს იყო ნამდვილი ქალური ემოცია, რომელიც ემამ გადმომცა და რომელიც ემამ მასწავლა. თავისუფლება მისცა ამ ქალს, რომელიც აბსოლუტური თავისუფლება და ეს მარტო ემას შეუძლია ჩემი აზრით, როგორც სიცილიელს, როგორც იტალიელ ქალს, როგორც ქალს, რომელსაც ძალიან ბევრი რეალური ემოცია აქვს საკუთარ თავში. სამხრეთელ ცხელი ტემპერამენტის მქონე ადამიანს, რომელმაც ასევე თქვენ მე ხშირად გამიგია თქვენ შესახებ ესეთი ეპითეტი, მეცო-სოპრანო ოსკურა e calda. პრინციპში ესე ვთქვათ, შავგრემანი და ცხელი. კარგი დამთხევა იყო. კარგი დამთხევა. რომ განვაზოგადოთ ემა დანტეს თემატიკა, რაზეც მისი ბოლოდროინდელი სპექტაკლები ყოველთვის გახმაურებულია, სხვა შორის მის სპექტაკლები მაყურებელს რომ უთხრათ, ძალიან ხშირად იყენებს ის ძალადობის თემას. ჩვენ გვახსოვს ბოლო პერიოდის სტატისტიკურად 2000-ზე მეტი ქალია ევროპის მასშტაბით ძალადობის მსხვერპლი, რომელიც ფატალურად დასრულდა ეს შედეგი. სხვა შორის ეს პროექტი საქართველოშიც გაკეთდა მარჯანიშვილის თეატრში, სადაც 23 ძალადობის მსხვერპლი ქალის ისტორიას ცნობილი ქალბატონები კითხულობენ, მათ შორის იტალიაში კლაუდია კარდინალეც და ასე შემდეგ. ძალადობის თემას რომ დაუბრუნდეთ, ქალის როლი თქვენთვის აი საქართველოში ძალიან აქტუალურად დგას, ან ძალიან აქტუალურია ეს თემატიკა, ფაქტები 24 ქალი მოკლეს. კი, სამწუხაროდ. რა სიტყვით? საშინელი სტატისტიკაა პირველ რიგში. საშინელი მოვლენა. ქალზე ძალადობა. იცით, ძალიან ბევრი სხვადასხვა სოციალური ფაქტორია. და რა თქმა უნდა ეკონომიკური ფაქტორიც. მამაკაცები აქ უნდა აღნიშნოთ ისიც მაპატიეთ რომ გაწყვეტინებთ რომ ეს არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა, იმიტომ რომ ხშირად გონიათ რომ აი საქართველოში ხდება ესეთი რამ. არა, მე გეტყვით იმასაც კი რომ მსოფლიო მოვლილი მაქვს თითქმის ამ ბოლო წლების განმავლობაში და საქართველო შეიძლება ნაკლებად არის ზუსტად მაგ პრობლემით შეპყრობილი ვიდრე ბევრი სხვა ქვეყანა, ისევე როგორც ამერიკა, ისევე როგორც ევროპა, შეიძლება ბევრად უფრო მეტად ვიდრე ჩვენ. ზოგადად ძალიან ბევრ ამეზეა დამოკიდებულია სოციალური
სოციალურ პრობლემებზე, დამოკიდებული აღზრდაზე, ოჯახის მდგომარეობაზე და პრინციპში ჩემი თვალსაზრისი და ჩემი მოსაზრებით და ამას ფიქრობდი ყოველთვის ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული ადამიანის აღზრდაზე. თუ როგორ ოჯახში იბადება, როგორ იზრდება, რანაირი ასეთი მორალური შეგნება აქვს ადამიანს. რა თქმა უნდა, შემდგომ ადამიანის, ანუ აღზრდის შემდგომაც ადამიანი იცვლება და სამწუხაროდ მამაკაცების ქალებზე ძალადობის შემთხვევაში ხშირად ხდება ის, რომ არის ეკონომიკური პრობლემების გამო, არის ის, რომ ძალიან ბევრი მამაკაცი ვეღარ აუდის ზოგადად ფსიქოლოგიურ პრობლემებს ოჯახში და მერე ეს ყველაფერი ხდება უკვე ფიზიკურად გამოიხატება ძალადობაში და აგრესიაში გადადის საკმაოდ ცუდი შედეგით რომელიც ქართულ საზოგადოებაში და კონკრეტულად ქართულ ოჯახში ქალის როლი რამდენად მისაღებია თქვენთვის როგორც არის განსაზღვრული? იცით რა არის, მე გავიზარდე საკმაოდ ტრადიციულ ოჯახში, სადაც პატივისცემდნენ დედა და მამა დღემდე ერთად არიან, ძალიან უყვართ ერთმანეთი, მაგრამ მე ვთვლი, რომ მამაკაცის ფიგურა ოჯახში, როგორც ოჯახის, ასე ვთქვათ, გურჯისა და უფროსის ძალიან მნიშვნელოვანია ოჯახის სტრუქტურაში თვითონ. მე არ ვამბობ, რომ მამაკაცმა უნდა გადაწყვიტოს და ქალს არ უნდა შეეკითხოს. მე უბრალოდ იმას ვამბობ, რომ ეს ერთმანეთში შეთანხმებით, ძალიან დიდი პატივისცემით და ძალიან დიდი მოწიწებით ერთმანეთში უნდა ხდებოდეს. რაშიც მე პირადად მთელი ცხოვრება ვხედავდი დედის პატივისცემას მამისადმი და მოწიწებულ ძალიან სხვანაირ იშვიათ გრძნობას, რაც მე მაგალითად მაქვს ცხოვრებაში და რასაც მე პირადად ვხედავ. მაგრამ ეს გამოიხატებოდა პატივისცემაში და არა მონობაში. რა თქმა უნდა არა, ეს არასდროს არ იყო მონობა, ეს იყო ძალიან დიდი პატივისცემა და ძალიან დიდი სიყვარული მათ შორის, რომელიც შემდგომში უკვე ჩემი მხრიდან, როგორც შვილის მხრიდან, ბავშვობიდანვე დავინახე როგორც რაღაცა მოწიწების და ძალიან დიდი პატივისცემის მაგალითი მამაკაცისადმი, როგორც ფიგურისადმი ოჯახში და ვთვლი რომ ეს ტრადიცია არ უნდა დაირღვეს. მე არ ვამბობ, მონობა არ არის ეს არის პატივისცემა და მოწიწება მამაკაცის ფიგურისადმი, როგორც ოჯახის უფროსისადმი. თუმცა არის ისეთი ცნებაც ჩვენში ქალბატონებში, როდესაც ვამბობთ, რომ მამაკაცი უფროსია, მამაკაცი არის თავი და ჩვენ ვართ კისერი, რომელიც ამ თავს ვამოძრავებთ. თქვენ ხშირად მოგზაურობთ ანიტა, თქვენი პროფესიიდან გამომდინარე, რომელ ქვეყანას აირჩევდით დემოკრატიის მოდელად? თქვენთვის აი ყველაზე მისაღები რომელია? დემოკრატიის მოდელს ვერ გეტყვით, ვერც ერთ ქვეყანაში, არც ერთ ქვეყანაში არ არსებობს სრული დემოკრატია, ეს არის აბსოლუტური. ზუსტად არსებობს დემოკრატია. არა, ჩემი აზრით არა, იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტური ფალსი, რომელიც შექმნილია იმის ჩვენ დაგვაჯერონ, რომ ჩვენ მართავთ მართლაც საზოგადოებას, ეს ასე არ არის, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ ჩვენ გარკვეული ჯგუფი გვმართავს, მარტო ჩვენ არა, მთელ მსოფლიოს, რომელიც გადაწყვეტილებებს იღებს და პრინციპში ჩვენ გვაჯერებენ, რომ ჩვენ რაღაცაში მონაწილეობთ და ხშირ შემთხვევაში არის ქვეყნები სადაც ზოგადად მოსახლეობა მონაწილეობს ამა თუ იმ გადაწყვეტილების მიღებაში და შეიძლება ზეგავლენასაც ახდენს გარკვეული გადაწყვეტილების მიღებაზე, მაგრამ ეს არ ხდება მასიურად და ეს არ ხდება მართლა იმ შემთხვევებში, როდესაც ეს საჭიროა. თუმცა მინდა გითხრათ, შეიძლება ასე აჯობებს და ასე უკეთესია, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ ადამიანების ჯგუფი ხშირ შემთხვევაში ბრბოდ იქცევა, რომელიც კონტროლს ხდება და ასე ალბათ ისე ჯობია, რომ ზოგიერთ შემთხვევაში ბრბოს არ მისცე კონტროლს. დემოკრატიაზე გამახსენდა, აგვისტოში მოხდა ესეთი მკვლელობა, ძალიან გახმაურებული მკვლელობა, ქალაქ ფერგუსონში, მისურის შტატში, ამერიკის შეერთებულ შტატებში ხდება მოქმედება. სადაც ერთ-ერთი აქციის დროს პოლიციელმა გაისროლა და მას ემსხვერპლა შავკანიანი ახალგაზრდა. პროცესი გაგრძელდა, წინა კვირაში დასრულდა სასამართლო პროცესი, სასამართლომ გაამართლა პოლიციელმა კი განცხადება გააკეთა, რომ მე არ უნანობ ამ ყველაფერს, რომ დაებრუნებინათ თავიდან, მე იგივეს გავაკეთებდი, რადგან ჩემს სამსახურებრივ მოვალეობას ვასრულებდიო, ამას კი მოყვა ამერიკის 22 შტატში, მშვიდობიანი თუ აგრესიული გამოსვლები, ხელები მაღლა არ გვესროლოთ. ეს ხდება ამერიკაში, რომელიც გახლავთ მოდელი დემოკრატიის. კი. მოდელი დემოკრატიის სოფლიოში, მაგრამ იქ მიცხოვრია, გეტყვით. და ამერიკა ძალიან შორს არის დემოკრატიის მოდელისკენ. იმ ზუსტად იმ წყობით, რასაც ჩვენ ვხედავთ. ისინი ქადაგებენ არარასიზმს, მაგალითად და ამ დროს ყველაზე სერიოზული და ყველაზე საგანგაშო მდგომარეობა რასიზმის სწორედ ამერიკაშია. სამწუხაროდ სწორედ ამერიკაში ანსხვავებენ თეთრკანიანს, მექსიკელსა და შავკანიან ადამიანს ერთმანეთისგან და საკმაოდ ღიად ხდება ეს ყველაფერი და
პრინციპში შავკანიანების ასეთი პროტესტი, აფრიკელ-ამერიკელების ასეთი პროტესტი საკმაოდ მისაღებია. თვითონ ის ფაქტი, რომ მაგალითად ამერიკაში იარაღის გაყიდვა მიმდინარეობს ყოველგვარი კონტროლის გარეშე, ძალიან ბევრ ამაზე მეტყველებს და საუბრობს თვითონ ამერიკის ეგრეთ წოდებულ დემოკრატიაზე, რომელიც ჩემი აზრით სინამდვილეში არც არსებობს და არც არსებობდა. თუმცა მათთვის ეს პრინციპია სოციალური მდგომარეობის, პოლიტიკური მდგომარეობის და ასე შემდეგ. და ბოლოს ძალიან მოკლედ მითხარით, სად არის ზღვარი თავისუფლების, თქვენი თავისუფლების ზღვარი? ჩემი თავისუფლების ზღვარი არის, როდესაც საკუთარი აზრის გამოხატვის უფლებას მართმევენ. ძალიან საინტერესო, ოპერის მომღერალი ანიტა რაჭველიშვილი, რომელიც იმ თემებზე საუბრობს, რომელიც მე მგონი უცნაური იყო, არა, ალბათ მაყურებლისთვის, იმიტომ რომ არ არის თქვენგან ჩვეული. ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი, დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. იმედის დილა ეთერში უკვე რეკლამის შემდეგ დაბრუნდება.